და არა როგორც აქ ითქვა ქვის ხანის და შუა საუკუნეების. მადლობთ მარის ირაბიძე ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. ის არის მეუღლე ბათუმში მშენებლობაზე გარდაცვლილი ადამიანისა და ეს ის შემთხვევაა რომელზეც საუბრობდა ქალბატონი ნაზი რომელიც ცოტა ხნის წინ ჩაგვერთო. მარი მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ ეს გადაცემაში. თქვენი სათქმელი რა არის დღეს? თქვენც ისმენთ ახლა აი ამ დისკუსიას და რა შეგიძლიათ თქვათ ამ პრობლემაზე? თქვენ როგორ ხედავთ ამ პრობლემის გადაჭრის გზებს? ამ პრობლემის გადაჭრის გზებს ხედავ ისე რომ მთავრობამ უნდა გაეთვალისწინოს ის აზრი რომ ჩვენ რა სიმწარე გადაგვაქვს ამ დაღუპული ქმრები იქნება შვილები თუ ოჯახის წევრების მიმართ. ხო და კიდევ მოვითხოვთ იმას რომ ცოტა მთავრობამაც მოგვაქციოს უბრალო ადამიანებს რასაც ქვია ყურადღება რომ ასეთი უბედურებები აღარ მოხდეს. ეს არის გაუთვალისწინებლობა და არა უყურადღებობა და უბედურება. არ ვიცი მე მეტი რა უთხრა. მარი კიდევ ერთ შეკითხვას დაგისვამთ ეს ეხებოდა კომპენსაციას ქალბატონი ნაზი გვესაუბრებოდა იმის შესახებ რომ ამდენი თვის განმავლობაში მასთან ეს დაზღვევის თანხაც ვერ მივიდა თქვენ შემთხვევაში რა ხდება ერთი და იგივე სიტუაცია გვაქვს ჩვენც არც ჩვენთან მოსულ არანაირი დაზღვევა და არაფერი გვპირდები ან კომპენსაციას 6 თვე გავიდა თითქმის რაზეა დამოკიდებული რომ ეს თქვენ ეს კომპენსაცია მიიღოთ მარი? აი რა საკითხი ვერ წდება რის გამოც თქვენ ვერ იღებთ ამ კომპენსაციას? ეს მის მარის ჩემი ხმა მგონი გაწყდა ხმა არ მესმის. კარგი იქნება აღადგინოს ჩვენმა ტექნიკურმა სამსახურმა კავშირი. მარი მოვიდა ჩემი ხმა თქვენამდე? კი რაზეა დამოკიდებული რა საკითხია გადასაწყვეტი რის შემდეგაც თქვენ მიიღებთ ამ კომპენსაციას? რა თემა ვერ გვარდება შეგიძლიათ გითხრათ? რა თემა ვერ გვარდება და აი მეტრობეტონი და თავისი სადაზღვეო კომპანია ვერ წყვებიან ერთმანეთში. ანუ ერთი და მეორე საბრალებენო არა შენ უნდა გადაუხადოთ არამეო და ჩვენ რა უნდა უქნათ ოჯახებმა მითხარით აბა და ვიდრე ჩვენი უნდა ვირჩინოთ თავი, როცა დავკარგეთ მარჩენალი ადამიანები, ორსული ვარ, სადაცა უნდა გამიჩნდეს შვილი და ხო მიჭირდება ვიღაცა რომ დამეხმაროს და რა ვიცი აბა ცხოვრება რომ გავაგრძელო ჩვეულებრივად და თავისუფლად. მარი, ბოლო შეკითხვას დაგისვამთ და დაგემშვიდობები. თქვენ გაქვთ პასუხი რა მოხდა იქ ზუსტად? ვისი პასუხისგებლობაა? ვისი ბრალეულობა იკვეთება თქვენი აზრით, როდესაც ორი ადამიანი დაიღუპა? ეგ იყო მეტრობეტონის კრანს რომ მართავდა. არ ვიცი ახლა პირადადაც არ ვიცნობ და არც ის ვიცი რა თანამდებობა აქვს ახლა იმას, მაგრამ იმისი ბრალი იყო. ანუ არ იყო დიახ, გისმენთ ეთერში ხარ. არ ვიცი, ვერაფერს ვერ გეტყვით მაგაზე. არა, ჩემამდე სრულად მოსული ინფორმაცია რომ სრულად გითხრათ. ანუ თქვენ არ იცით ზუსტად პასუხი რა მოხდა. კარგი, დიდი მადლობა მარის ირაბიძე ჩაგვერთო პირდაპირ ეთერში და კიდევ ერთი რესპონდენტი მადონა